საქართველოს მოვლენებთან დაკავშირებით ჰელსინკის კომისიის ფარგლებში ამერიკის კონგრესში მოსმენა გამართება და კონგრესმენები დააინიცირებენ კანონპროექტს, რომლის მიხედვითაც დადგება პასუხისმგებლობა იმ პირების, ვინც საქართველოში პასუხისმგებელია უცხოური აგენტების კანონის მიღებაზე და ასევე გარეულია სხვა უკანონობებში, ელიტურ კორუფციაში, რუსეთის სანქციების არიდებასა და სხვა დანაშაულებრივ ქმედებებში. კონგრესში მოსმენაზე სიტყვით უილიამ კორტნი გამოვა, რომელიც ამერიკის ყოფილი ელჩია საქართველოში. ბიძინა ივანიშვილის განცხადების შემდეგ არავის აქვს ილუზია, რომ ქართული ოცნება დასავლეთთან თანამშრომლობა შეეცდება. დანამდვილებით ბიძინა ივანიშვილი საქართველოს მომავალს კიდე უფრო მეტად ავტორიტარულ ქვეყნად ხედავს. ხელისუფლებას ალბათ აწუხებს, რომ ქართულმა ოცნებამ მომავალ არჩევნებში შეიძლება ვერ გაიმარჯოს, რადგან ის იმ იდეის საპირისპიროდ მოძრაობს, რაც ქართველების უმეტესობა სურს. მისი განცხადებები ცხადყოფს, რომ თუ შეძლებს უფრო მყარი პოზიციების დაკავებას, უფრო პრორუსულ კურსს გაატარებს. მანამდე კი თბილისში ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის თანაშემწემ ევროპისა და ევრაზიის საკითხებში ჯიმ ობრაიენმა პირდაპირ თქვა, რომ ამერიკას ბიძინა ივანიშვილისთვის სანქციები ჯერ არ აქვს დაწესებული, მაგრამ ამ საკითხს მალე განიხილავენო. და თუ კანონი ამოქმედდება ევროკავშირის ნორმებთან შესაბამისობის დარღვევით და ადგილი ექნება დემოკრატიის ძირის გამოთხრას და იქნება ძალადობა მშვიდობიანი მომიტინგეების მიმართ, მაშინ ჩვენ გვექნება შეზღუდვები შეერთებული შტატებიდან. ეს არის ფინანსური ან მოგზაურობის შეზღუდვები იმ პირებზე, რომლებიც პასუხისმგებელნი არიან ამ ქმედებებზე და მათ ოჯახებზე. მაგრამ მე ამას ვამბობ არა იმიტომ, რომ სურს ეს მოხდეს, არამედ იმიტომ, რომ სურს, რომ საქართველოს ჰქონდეს მშვიდობიანი გზა ევროკავშირისა და ნატოსკენ ძლიერი დემოკრატიით. ფაქტია, ივანიშვილს ჯერავს, რომ ის დე-ფაქტოდ უკვე დასანქცირებულია და თვლის, რომ ახლა მას უკვე დასაკარგავი არაფერი აქვს. ამასვე აჟღერებს კობახიძეც, რომ 2 მილიარდ დოლარზე ივანიშვილს წვდომა არ აქვსო. რეალურად კი საქმე კრედიტ სვისთან სასამართლო პროცესს ეხება, საიდანაც ჯერ ივანიშვილს საკუთარი თანხები არ მიუღია და ამ ყველაფერს კი ის გლობალური ომის პარტიას აბრალებს. ჩვენ რო გავეხმართ ივანიშვილს, ივანიშვილი მერე შეიძლება სანქციების ქვეშ მოხდეს. აი ხო ხედავთ, როგორ ასანქცირებენ რუს ოლიგარქებს და ივანიშვილს კიდე აქვს მნიშვნელოვანი კავშირები რუსეთთან, მაგის უამრავი წყარო არსებობს. ამიტომ ბუნებრივია, რომ ის მეორე მხარე ამ არგუმენტს იყენებს. და ამიტომ არ უნდა გვიკვირდეს, რომ ამ არგუმენტს საკმაოდ ეფექტურად იღებს. მე არ მიკურს ის, რომ სასამართლო ამ არგუმენტს იღებს და ამიტომ უყოვნებს კრედიტის რაღაც ვალდებულებას გადაიხადოს რაღაც თანხები. ივანიშვილის ეს წმენა, რომ რაღაც ამერიკელი ბლოკავენ, ეყრდნობა იმას, რომ რაღაც სახელმწიფო დეპარტამენტიდან ბლოკავენ ვიღაც სინგაპურელ მოსამართლეს და ეუბნებიან, რომ ბიზნეს ფული არ მიცეოდა. ეხლა ესე არ მუშაობს. ეს არის რაღაც არასწორი წარმოდგენა. ეს არის წარმოდგენა, რომელიც შექმნება ხოლმე ისეთ ადამიანს, როგორც ივანიშვილია, იმიტომ რომ ის ჩამოყალიბებულია, ასე ვთქვათ, მისი აზრით ჩამოყალიბებული ის გარემოში, როგორც არის რუსეთისაც, რა თქმა უნდა, მოსამართლეებს ურეკავდნენ, რომ ისკენი, ესკენი, ან და საქართველოსაც თვითონ ურეკავს მოსამართლეებს, ეუბნება, რომ ამას ეს და იმას ის. ობრაიენის ინტერვიუდან გავიგეთ, რომ სიფრთხილეს ახლა ივანიშვილისთვის ღირებულება აღარ აქვს. ბიძინა დარწმუნებულია, რომ მას უხილავი გლობალური ომის პარტია ებრძვის. შესაბამისად, ის ცდილობს, რომ რუსულ კანონს სასწრაფოდ მიაბას ოფშორების კანონიც და დარჩენილი მილიარდები აქ სახლთან რაც შეიძლება ახლოს ქონდეს. როცა საქმე 6 მილიარდის საქართველოში თავმოყრას ეხება, ივანიშვილი ასე ზერელად ვერენდობა ვერ ავის. თუ არ იქნება მყარი გარანტია, რომ ყველას უნდა უსმენდეს და ყველაზე ყველაფერი უნდა იცოდეს. კონტროლი ახამდეც არ აკლდა, შეიძლება ითქვას, ხო, მაგრამ როცა თქვა ჩენი დოლარის 5%-ია საქართველოს, შეიძლება შენ თავს მიცე ცოტა უფრო სუბუქა და კონტროლო სიტუაცია. და როცა ხა შენ დოლარის 50%-ია თუ 70%-ია, მაშინ გაცილებით უჭირო კონტროლი ჭირდება ამისთვის და ამიტომ რაღაცა ცდილობს, არ გამოუვა მე მგონი, მაგრამ ცდილობს რაღაცა რუსეთის მსგავსი, თუ უნებოდ ბელორუსის მსგავსი რაღაც რეჟიმის გაკეთებას, როცა ოპოზიცია მთლიანად განადგურებულია, ხო, როგორც რუსეთშია, როგორც ბელორუსია და
უკვე რაღაც გადალახული აქვს ეს ღურბული, ჩათვლილი აქვს რომ სანქციები არ ამცდება და ამიტომ უკან დასახევი გზა მოჭრილი აქვს. პარალელურად კი ბიძინა მის გარემოცვას აწყნარებს, რომ მათ ვერ შეეხებიან, რაც კარგად გამოჩნდა კიდეც მამუკამ დინარაძისა და სხვა დეპუტატების განცხადებებშიც. გორიულად მოვითხოვ, რომ თუ ასეთი მექანიზმი ამოქმედება, სხვებს თავი დაანებონ და მე დამასანქცირონ. ამ მოთხოვნას ზედმე თავდადებაში ნუ ჩამომართმევთ. უბრალოდ მსოფლიო ისტორიაში მინდა შევიდე როგორც პირველი კანონმდებელი, რომელიც კანონის მიღების გამო დაასანქცირეს. უნდა აიღონ 15 კაციანის, ან 84-ც არ არის საჭირო. რა, რომ ეს მითოლოგია დაიმსხვრეს. ბიძინა ხო ამათ მართლა პირდება, რომ მე დაგიცავდი იმას და მოლაპარაკებული ვარ ამასთან ის ამბავს, რაღაცა ცოტა მაცადეთ, ეხა გადავაგუროთ და ყველაფერი დაადგენდება. ამას აბოლებს ამ ხალხს. ამ ხალხმა უნდა დაინახოს, რომ ბიძინას ეს შეპირებები ყველაფერი არის ბლეფი. შესაბამისად, 15 კაცი პირობითად ვამბობ, 15 კაცი, 5 კაცი ბიზნესმენი, ანუ ეკონომიკური წრეები, მართლმსაჯულების წრეები და ძალოვანი წრეები. 5 კაცი ბიზნესმენი, 5 კაცი ძალოვანი სისტემიდან და 5 კაცი მართლმსაჯულების სისტემიდან. ეს სავსებით საკმარისი იქნება იმისათვის, რომ სისტემამ დაიწყოს ჩამოშლა. იმიტომ რომ ვინც ჯერ დასანქცირებული არ იქნება და მოლოდინი ექნება, რომ რიგში დგას, ესენ ეთხოვს ჯეს ბიძინა გვაბულებს რა. ცუ დაგვიცავს. რიზი დამშველია თავისთან ვერ დაუცვია, ხო? თუმცა ფაქტია, როგორც არასდროს სანქციები ისე ახლოსაა ქართულ ოცნებასთან. სანქცია კი შესაძლოა ბევრნაირი იყოს, დაწყებული ფინანსურით, დამთავრებული სამოგზაურო. თავარია ვინ იქნება თავარი სამიზნე ამ სანქციების. მაგალითად, იგივე სავიზო სანქცია ფინანსურზე არანაკლებ ძლიერი დარტყმა, რომელიც იზოლაციაში ამყოფებს ადამიანსა და მათ ოჯახებს მთელი ცხოვრების მანძილზე. სანქციებული ადამიანი ნიშნავს კეთრომანს ნებისმიერ საქმიანობაში დასავლურ სამყაროში. ნებისმიერ საქმიანობაში. დაწყებული ელემენტარული პირადი გადარიცხვით, დასრულებული გზავრობით, ბიზნეს საქმიანობით, უძრავი ქონების შეძენით, ან ასე შემდეგ, ან ასე შემდეგ. ნებისმიერი ტრანზაქცია ესეთ ადამიანთან, ნებისმიერი ტრანზაქცია იმ ჯგუფთან, რომელიც მათი სახელით გამოდის, ანუ მესამე პირებთან. იქნება ეს ონლაინ თუ არა ონლაინ, იქნება ეს პლასტიკური ბარათის მეშვეობით თუ პირდაპირ გადარიცხვით, ჩერდება, იყინება. ვერც ერთი ქართული ბანკი უცხოურ ვალუტაში სანქციებულ პირს ტრანზაქციას ვერ გაუკეთებს და მე დიდი ეჭვი მაქვს, რომ ბანკების უმეტესობა ვერც ლარში ტრანზაქციებს ვერ გააკეთებს ესეთი ადამიანებს. ამიტომ ესეთი ადამიანებისთვის გარდა იმისა, რომ ისინი კეთრონებად იქცევიან სრულად დასავლური სამყაროსთვის, მათი ყოველდღიური ცხოვრებაც საკმაოდ რთულდება. მე ვფიქრობ, რომ ნაბიჯ-ნაბიჯ ბიძინა უნდა, ბიძინას ირგული მიწა უნდა დაწვან. მეფე ისეა ჩიშველია პრინციპში, ვინც ცოტა აზროვნებს იმისთვის, მაგრამ ის საბოლოოდ გაშიშულდება თავისი მომხრეებისაც კი. ამას სჭირდება ეხლა პრეცედენტების შექმნა, რომ ამათმა დაინახონ, რომ ჯო იმას არავინ არ დაელოდება, მეც ხვალე სანქციები მელოდება და ჯობია პატარა რისკი გავწიო და სისტემისგან დისტანცირება მოვახდინო, ხო? და რამდენიმე დეპუტატი შეიძლება კიდე, აი ეს იგი ოდიშარია, ვინმე მაჭარაშვილი და ესეთები, ხო? თან შვილები რო ამერიკაში სწავლობენ, ეგეთები რა. ამერიკებში რო სწავლობენ, ამერიკა ბრავლობიჩი ლაპარაკობენ ამერიკებზე და ევროპებზე რა. დასანქცირების შემთხვევაში ლოგიკურად დასავლეთიდან ნელ-ნელა შეწყდება ინვესტიციების რაოდენობაც. ბოლოს კი მთლიანად დაიხურება. ეს კი პირველ რიგში ორ წამყვან ბანკს დაარტყამს ჩვენში და ეკონომიკის სრულ ფიასკომდე მიიყვანს ქვეყანას, რაც დავინახეთ კიდეც ამ კვირაში, სანქციების მოლოდინში საფონდო ბირჟაზე, მოულოდნელი ვარდნა, რაც ლარის კურსზეც აისახა. თუ მოკლევადაში არის მოკლევადიანი ლარის რყევები, ბირჟაზე კოტირებული აქციების კლება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, და გვაქვს ჩვენ პრინციპში 3-4 თვე გვაქვს და ამის რესურსი სახელმწიფოსაც გააჩნია და ეროვნულს გააჩნია, რომ ეს მოკლევადიანი რყევები რაღაცნაირად დააბალანსოს. თუ ქართული ოცნება რჩება ხელისუფლებაში, უბრალოდ წარმოუდგენ, არ არსებობს ისეთი ფინანსები. ბიძინა ივანიშვილი კი არ, 100 ბიძინა ივანიშვილის ფული არ ეყოფა იმ რესურსებს, რომ საქართველოს მეორე ღია ეკონომიკის ქონე ქვეყანა დაპირისპირებაში შევიდეს დასავლურ ცივილიზაციასთან. მთავრობა, პარლამენტი არის ამას ეძახიან დასავლეთში family office, ანუ რაღაც ივანიშვილების ოჯახის
ფონდების მმართველი. კანონის დამტკიცების შემთხვევაში ფაქტია დასავლური დახმარება შეწყდება. შესაბამისად ეკონომიკური რისკი უკვე რეალურ სახეს მიიღებს და ასეთ ქვეყანაში ფულის კერძო ბანკში შენახვასაც აღარავინ გადაწყვეტს. ეს კი კოლაფს გამოიწვევს და აუცილებლად დასჭირდება ალტერნატივა, რომ ქართული სახელმწიფო რაღაცას ჩამოეკიდოს. ივანიშვილს სულ არ უნდა რომ ამავე დროს ეკონომიკა ჩამოიშალოს ქვეყანაში, ხო, იმიტომ რომ ამან შეიძლება დამატებითი პოლიტიკური პრობლემები შეუქმნას, ხო? ამიტომ რასაც თავაზობს ეს სიტყვებით რო ვთქვა, ხა შეიძლება ამ სიტყვით თვითონ არ ვთქვია, მაგრამ რაგინად ქართველებო ხა დამაცადეთ ვიყო მე და ჩემი ოჯახი თქვენი ფაქტური მონარქი კიდე რაღაც აწლევლების განმავლობაში, საუბრეთ თქვენ იქნებათ ეკონომიკურს და როგორ იცით, კი ბატონო, ამერიკული ინვესტიციები აღარ იქნება და ევროპული აღარ იქნება, მაგრამ ჩინური იქნება, რუსული იქნება. საბოლოოდ ქვეყანა ოცნება სანქციებისკენ მიხავს და ამას ძალიან ცუდი ეკონომიკური შედეგები ექნება, რასაც რუსეთსა და ბელარუსიაში უკვე ვხედავთ, სადაც კერძო ბანკებიდან კარგახანია დოლარი უბრალოდ გაქრა. და ეს არაა ის შემთხვევა, როცა პრობლემა მხოლოდ ერთ კონკრეტულ ადამიანს შეეხება. ჩვენ ყველა ამ ქვეყნის მოქალაქეები ფაქტია ივანიშვილის სტრიუკებს საბოლოოდ გადავყვებით.